Let's arise, run again the world. Now in the morning I sleep alone. Sweet streets I used to walk. Garda imisa rom davamtavre 74-ე საჯარო სკოლა, ჩავაბარე იურიდიულ ფაკულტეტზე, წელს ვამთავრებ, მე-4 კურსზე ვარ. ფიქრობ, რომ რადიკალურად განსხვავებულია ჩემი საქმიანობისგან, დღევანდელი საქმიანობისგან, თუმცაღა რას ვიზამთ. Რომ არა მომღერალი, ალბათ ვიქნებოდი მსახიობი, შესაძლებელია ჟურნალისტიც ყოფილიყავი. ბავშვობაში ძალიან ბევრჯერ მიოცნებია ჟურნალისტობაზეც და მსახიობობაზეც. საკუთარ თავში მომწონს, მატყუარ ადამიანი ვიქნები ალბათ, რომ თქვა, რომ არ მომწონს თქო საკუთარი თავი, იმიტომ რომ ბევრი რამ მომწონს საკუთარ თავში, თუმცაღა ვცდილობ, რომ მეტად დავინახო ცუდი და გამოვასწორო ჩემი შეცდომები. შესაბამისად, საკუთარ თავში ალბათ მომწონს სიყვარული ადამიანების მიმართ, რომლებიც მე ძალიან მიყვარს და მინდა რომ გავზარდო და უფრო მეტად და მეტად პატივი ვცი იმ ადამიანებს, რომლებიც მე მიყვარს. ალბათ ეს არის პირველი ისთვისება, რომელიც მომწონს საკუთარ თავში. სპორტის სახეობა. სპორტი დიდად არ მხიბლავს, სიმართლე რომ გითხრათ, თუმცაღა ცურვა არის ის ერთადერთი სპორტის სახეობა, რომელიც ბავშვობიდან დღემდე ძალიან მომწონს. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა, რომ დიდ სცენაზე მდგარიყავი და დიდ პუბლიკასთან გამოსულიყავი და მე თქვა ჩემი სიტყვა, ყოველთვის წარმომედგინა საკუთარი თავი დიდ სცენაზე და მგონია რომ ავისრულებ ამოცნებას აუცილებლად. ნიჭი, რომელიც მინდა მქონდეს, ასეთი ნიჭი ძალიან ბევრია საერთოდ, რომელი ნიჭიც მინდა მქონდეს, მაგრამ ვიტყოდი უფრო გამოვარჩევდი ცეკვას, იმიტომ რომ გონია რომ არ შემიძლია ცეკვა და როდესაც ვუყურებ რომ კარგად ცეკვავენ, მეც მინდა რომ გამომდიოდეს რატომაც არა. ისეთი განსაკუთრებული სხვა ნიჭი არ მაქვს, რომელიც მინდა მქონდეს. ჰობი არის ის, რასაც ახლავ საქმიანობ. თავისუფალ დროს ყოველთვის მინდა რომ ვიმღერო, მინდა რომ ვუსმინო მუსიკას, იმიტომ რომ იმდენად მხიბლავს ეს პროცესი, რომ ეს ჩემი ჰობიც არის და მიხარია რომ ასეა. ეს ცოტა რთული სათქმელია, იმიტომ რომ ადამიანებს ხშირად გვიწევს ისეთი სიტუაციებში აღმოჩენა, რომ სწორედ დიდი საშიშროების წინაშე ვდგებით და გვიწევს იმის კეთება, რასაც ვამბობთ, რომ არ გავაკეთებ. შესაბამისად, ძალიან მეშინი ამ სიტყვის თქმის, რომ არასოდეს არ გავაკეთებ. და არ ვამბობ საერთოდ ამ სიტყვას და არც ვიტყვი. ძალიან ბევრ ამას ვნანობ, შესაძლებელი ასე ითქვას. თუმცა ვფიქრობ, რომ ცხოვრება სწორედ იმიტომ არის ესეთი მოულოდნელობებით ახსავსე და ესეთი ჭკუის სასწავლებელი, რომ აღარ უნდა დაუშვათ მსგავსი შეცდომები და ვეცადოთ, რომ გამოვასწოროთ. შესაბამისად, სინანული ახლა უკვე გვიანია და ვფიქრობ, რომ რაც გავაკეთე ცხოვრების გარკვეულ ეტაპებზე, უნდა გამეკეთებინა. სიყვარული ჩემი აზრით არის სამყაროს არსი, რისთვისაც ჩვენ გავჩნდით ამ ქვეყანაზე, რისთვისაც ჩვენ საერთოდ ვარსებობთ და ვფიქრობ, რომ მთავარი მამოძრავებელი ძალა ადამიანებისა და ვფიქრობ, რომ სიყვარულის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელი იქნებოდა თითოეული ადამიანის ცხოვრება. ყველაზე მეტად, როდესაც მახსოვს, რომ ბედნიერი ვიყავი, ეს არის 14 წლის ასაკში, როდესაც გაჩნდა ჩემი პატარა და ბარბარე. მაშინ ვიყავი ყველაზე ბედნიერი თელს მსოფლიოში, შესაძლებელი ასე ითქვას, იმიტომ რომ ეს განცდა ყოველთვის თან გამყვება, როდესაც ის მოევლინა ამ ქვეყანას. ჩემს პროფესიაში ყველაზე მეტად მომწონს ის, რომ ადამიანები იგებენ იმას, რისი თქმაც მე მინდა და უბრალოდ ადამიანებთან ვურთიერთობ ჩემი სიტყვით. ჩემს სიტყვას ვეუბნები ადამიანებს, როდესაც მე მღერი და ვთვლი, რომ ძალიან კარგად გამომდის ეს, როდესაც სცენაზე გავდივარ და ეს არის ყველაზე სასიამოვნო პროცესი, როდესაც ვურთიერთობ ადამიანებთან. ძალიან ბევრი სისულელე გამიკეთებია, მაშინ, როდესაც განსაკუთრებით მაშინ, როდესაც შეყვარებული ვიყავი და ალბათ ყველა სისულელე გამართლებულია მაშინ, როდესაც შეყვარებული ხარ ადამიანი, მე ესე ვფიქრობ. თუმცაღა ახლა ვცდილობ, რომ ნაკლებად ვაკეთო მსგავსი სისულელეები, თუმცაღა რატომაც არა, როცა საჭიროა. პირველი კოცნა ეს იყო ბაღში. ბაღში იყო, ძალიან კარგად მახსენდებოდა. დღემდე მახსოვს ის კადრი, როდესაც ვეცეკვებოდი ჩემს ჯგუფელს და
მაშინ იყო პირველი კოცნა ჩემს ცხოვრებაში და ძალიან მეცინება ახლა ამის გახსენებაზე ნამდვილად მოულოდნელი იყო. მამაკაცი ჩემთვის არის ობიექტი, რომლის გამოც საერთოდ ალბათ ქალი ახორციელებს თავის ქმედებებს და რომლის გამოც ალბათ ყველაფერს გააკეთებს და ჩემი აზრით მამაკაცი არის მთავარი ძალა, მამოძრავებელი ძალა, რომელსაც უბრალოდ როდესაც მოიწყენ ან სუსტად იქნები დაეყრდნობი და უბრალოდ დაგეხმარება ყველაფერში. ჩემთვის ძალიან დიდ რამეს ნიშნავს მამაკაცის არსებობა ამ ქვეყანაზე. საყვარელი ადგილი ალბათ თბილისი. თბილისი ძალიან მიყვარს მართლა. Ну, რა თქმა უნდა, სხვა ადგილებიც არის ჩემს ცხოვრებაში, სადაც კარგად გრძნობ თავს, მაგრამ თბილისს გამოვყოფდი, იმიტომ რომ ძალიან კარგი დღეები მაქვს გატარებული თბილისში და თითოეული დღე კარგია. საუკეთესო რაც მყავს, ეს არის დედა. დედა, რომელიც ძალიან მიყვარს და ფიქრობ, რომ პირველია ჯერ დედა ჩემს ცხოვრებაში და მე დანარჩენი ყველაფერი. განვიცდი. ზოგადად ძალიან ემოციური ადამიანი ვარ და ძალიან ბევრ რაღაცას განვიცდი. ყოველდღიურად შემიძლია რომ ძალიან ბევრ რაღაცაზე ვინერვიულო, თუმცა ახლა ვიპოვე ის გზები, რომელიც შეამცირებს, ესე რომ ვთქვათ, ამ დოზებს ჩემი ნერვიულობისაც და ვცდილობ რომ აღარ ვინერვიულო ისეთ რამეზე, რასაც არ ეშველება და ნაკლებად მიუშვა გულთან დარდი. ძალიან ბევრი რაღაცის არ მჯერა, სიმართლე გითხრათ, რომ ჩამოვთვალო, ალბათ დღევანდელი დღე არ ეყოფა. თუმცა არ მჯერა ადამიანების, რომლებიც ამბობენ, რომ ადამიანები არ იცვლებიან, რომ მგონია, რომ ადამიანები იცვლებიან, თუ ამას მოინდომებენ თვითონ ადამიანები. მგონია, რომ ადამიანები იცვლებიან. აი ეს მჯერა. ფრაზა, რომელსაც ხშირად ვიყენებ, ეს არის მტრის ჯინაზე. და ჩემს მეგობრებს ახლა ალბათ გაეცინებათ, იმიტომ რომ ყველაფერს რასაც დაუშვათ რისი ქმედების დასაწყისიც შეიძლება იყოს, ყოველთვის ვამბობ, რომ ტრის ჯინაზე ამას გავაკეთებს. ეს არის ჩემი ფრაზა. ბოლოს ვიტირე ფილმზე ერთი კვირის წინ. ძალიან დრამატული იყო ჩემთვის და საერთოდ ჩემი ატირება ძალიან მარტივია და ფილმზე ვიტირე ბოლოს. ყველაზე რთული პერიოდი ჩემს ცხოვრებაში იყო 4 წლის წინ, როდესაც ჩემი და იყო ძალიან მძიმედ და შესაძლებელია ითქვას, რომ ნაკლები შანსები იყო მისი გადარჩენის, თუმცა ღმერთის წყალობით ყველაფერი კარგად დასრულდა. ყველაზე რთულ პერიოდად ეს მახსენდება მე ჩემს ცხოვრებაში. ოჯახი არის ადგილი, სადაც სულ მელოდებიან, ოჯახი არის ადგილი, სადაც ყველაზე კარგად გრძნობ თავს და ვფიქრობ, რომ რაც არ უნდა გავაკეთო, ჩემი დადებითი და უარყოფითი თვისებებით ვიცი, რომ ყოველთვის მიმიღებენ. პირველი სიყვარული ეს იყო 13 წლის ასაკში, როდესაც მე ძალიან ძალიან შემიყვარდა და დღემდე მახსოვს ეს განცდები და ვფიქრობ, რომ ის ერთხელ და პირველი, იმიტომ ვქვი ალბათ, რომ ეს განცდები ბოლომდე მიყვება თან და ბოლომდე იხარჯები იმ პირველის გამო სწორედ. და ვფიქრობ, რომ ასეთი სიყვარული მგონია, რომ აღარ განმეორდება ჩემს ცხოვრებაში. შეიძლება ვწდები, არ ვიცი, მაგრამ ძალიან დიდ განცდებს უკავშირდება ის 13 წლის ასაკში მომხდარი ჩემი შთაბეჭდილებები და საერთოდ ყველაფერი, რაც კი მქონდა. ცხენია ყველა ჩემი არასწორად გამოხატული საქციელის, ყველა ჩემი იმ სიტყვის, რომელიც იმ მომენტში არ მეკუთვნოდა რომ მეთქვა. ყველა ჩემი არასწორი საქციელი საერთოდ რასაც შეიძლება უსამართლო ქმედება გამოეწვია. აი ამ რაღაცების ცხენია. არ ჩავიცვამ არასდროს იმას, რაც არ მიხდება და რაც ჩემი სტილი არ არის. და რაც დაცინვის და ცუდად განხილვის საგანი გახდება. აი ასეთ რაღაცას არ ჩავიცვამ ნამდვილად. კომპლექსი ძალიან ბევრი რაღაცის კომპლექსი მაქვს. შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მორცხვი ადამიანი ვარ ზოგადად და ძალიან ბევრი რაღაცის მსხვენია და ძალიან ბევრი რაღაცის კომპლექსი მაქვს. აი ესე კონკრეტულად ვერ გამოვყოფ, რისი კომპლექსი შეიძლება მქონდეს. ბევრი რამის ერთად. ჩემთვის საყვარელი მუსიკოსი, აი ხა პირველი ახლა უცბად რაც თავში მომივიდა, ეს არის გია ყანჩელი. დუეტს ჩავწერდი, გაგიკვირდებათ და დედა ჩემთან ერთად, იმიტომ რომ დედა ჩემი ძალიან კარგი მომღერალია და ძალიან მინდა და აუცილებლად ავისრულებ ამ სურვილს, რომ დედასთან ერთად ჩავწერო დუეტი და როდესაც ჩემი თუნდაც სოლო კონცერტი იქნება, დედასთან ერთად აუცილებლად ვიმღერებ. ტელეფონი, რა თქმა უნდა, საფულე და ტუჩსაცხი აუცილებლად, ეს სამი ნივთი ძირითადი, რაც არ წარმომიდგენია ჩემი თავი ამ სამი ნივთის გარეშე.
დილა არის საერთოდ ჩემი ტკივილი, იმიტომ რომ იმ დილას დილა არ ქვია, როდესაც მე ვდგები, მაგრამ დილა აუცილებლად იწყება ერთი ჭიკა ყავით და ინფორმაციების და სიახლეების გაცნობით. პირველი მოგონება, რაც მახსენდება ბავშვობიდან, ეს არის დეიდა ჩემის კონცერტი იყო და ავიპარე სცენაზე და დავიწყე ცეკვა. როდესაც მიმდინარეობდა კონცერტი, იყო ძალიან ბევრი ადამიანი იმ კონცერტზე და ვიყავი დაახლოებით, თუ არ ვცდები, 5 წლის ვიქნებოდი, როდესაც ავიპარე სცენაზე, არაფრის არ მომერიდა და თან სიმღერას მღეროდი, თან ცეკვავდი. აი ეს არის ჩემი ძალიან საყვარელი და საუკეთესო მოგონება, რაც კი შეიძლება გავიხსენო. ჩემს თავზე ჭორი გამიგია, კი, როგორ არ გამიგია? ძალიან ბევრი ჭორი გამიგია, თუმცა მე არ ვარ ის ადამიანი, რომელიც ამ ყველაფერს აქცევს ყურადღებას, სიმართლე გითხრათ. თან ახლა ცხოვრების იმ ეტაპზე ვარ, როდესაც ჩემი კარიერა იწყება და ვფიქრობ, რომ კიდე ბევრი მაქვს გასაკეთებელი და შესაბამისად ჭორებისთვის ნაკლებად მრჯება დრო, რომ ვუსმინო ჭორებს. მე შინია უსამართლობის, ჩემს მიმართ მომართული უსამართლობის მეშინია. მეშინია, რომ არ მომექცნენ უსამართლოდ. ყველაფერი ცუდის მეშინია, რაც კი შეიძლება, რომ ადამიანს დაემართოს. თუმცა ყველაზე მეტად მეშინია ალბათ ჩემი ახლობელი ადამიანების ცუდად ყოფნის და მათი განსაცდელის მეშინია ყველაზე მეტად. ხასიათი ძალიან მძიმე ხასიათი მაქვს, ზოდიაქოთი ვარ მორიელი და მას იმიტომ ვუსვამ ხას, რომ ზოგადად ხასიათდება როგორც მძიმე და ძალიან რთული ხასიათის და ტემპერამენტის ადამიანი. და ვფიქრობ, რომ ძალიან რთული ხასიათი მაქვს. კი, არ ვფიქრობ ასეა და მინდა რომ გამოვასწორო და ყოველთვის ვებრძვი საკუთარ თავს. პროფესიული ჩვევა. პირველ რიგში მიყვარს ძალიან დიდად, ესე შეიძლება ითქვას, მოწესრიგებული ადამიანები, როდესაც სცენაზე გადიხარ, როდესაც საზოგადოება გიყურებს, აუცილებლად მოწესრიგებული უნდა იყო ყველანაირად, დაწყებული როგორც ასე ვთქვათ, ჩაცმულობიდან, ასევე დამთავრებული სრულყოფილი შესრულებული სამუშაოთი. შესაბამისად ვფიქრობ, რომ როდესაც ასეთ გარემოში ტრიალებ, უნდა იყო ძალიან მოწესრიგებული, შრომისმოყვარე და ასე შემდეგ. ჩემზე ამბობენ ადამიანები, რომლებიც არ მიცნობენ, რომ ვარ ძალიან მხიარული ადამიანი, ხოლო ადამიანები, რომლებიც მიცნობენ, ამბობენ, რომ ვამართლებ ზოდიაქოს ნიშანს და ვარ ძალიან მძიმე ადამიანი. და შეიძლება კიდე ბევრ რაღაცებს ამბობენ, მაგრამ ამებს გამოვყოფ ყველაზე მეტად. ვერ ვიტან. შეიძლება ძალიან ბევრი რაღაც ჩამოთვალო, რასაც ვერ ვიტან, მაგრამ არ მინდა მსვლად ისე, რომ გამოვჩნდე თითქოს ძალიან სრულყოფილი ადამიანი ვარ. პირველ რიგში, რასაც ვერ ვიტან, ეს არის ქედმაღლობა და ამპარტავნება ადამიანების მხრიდან. როდესაც ხედავ ამას ადამიანში, ეს ძალიან მაღიზიანებს. დანარჩენი შეიძლება მეც შეიძლება ვიყო ამპარტავანი ხან, ხან შეიძლება ჩემი მხრიდანაც გამოჩნდეს მსგავსი საქციელი. შესაბამისად, ესე ხელაღებით ვერ ვიტყვი, რომ აი ამას ვერ ვიტან. შესაძლებელია იმ კონკრეტულ სიტუაციაში მეც მომიწიოს ამ მდგომარეობაში აღმოჩენა. ეს ორი არის, რაც ყველაზე მეტად არ მომწონს. რეჟისორი ყველა დროის ყველაზე საუკეთესო, როგორც კომიკოსი, ისევე მსახიობი და ისევე რეჟისორი არის ჩარლი ჩაპლინი, რომელიც ძალიან მიყვარს და არ შეცვლის და რაც უნდა საუკუნეები გავიდეს, ყოველთვის პირველი იქნება ჩემთვის. ჩემი საყვარელი ფილმი არის საუზმე ტიფანისთან, სადაც თამაშობს ოდრი ჰეპბერნი და ძალიან მიყვარს ეს ფილმი. რაც არ უნდა გადამიხადონ, ალბათ არ გავაკეთებ იმას, რაც ჩემს პრინციპებს, ჩემს ასე ვთქვათ, შინაგან ღირებულებებს შეეწინააღმდეგება. ალბათ ასეთ რაღაცას არ გავაკეთებ, რაც არ უნდა გადამიხადონ. კაცად რომ დავაბადებულიყავი, ალბათ ვიქნებოდი ბევრად უფრო გამბედავი, ბევრად უფრო უკომპლექსო, ვიდრე ვარ. და ბევრ რაღაცებს გავბედავდი, ესე რომ ვთქვათ, და ძალიან ესე ღიათ, რაც გულში მაქვს ახლა, ალბათ კაცი რო ყოფილიყავი, უფრო მეტად გამოვხატავდი და უფრო მეტად გამოვიტანდი ამ ჩემს პროტესტ შინაგანს. წინა ცხოვრების არმჯერა, სიმართლე გითხრათ, და რამდენჯერაც უთქვამთ და ყოფილა თემა ამ საკითხთან დაკავშირებით, ყოველთვის მაღიზიანებს ეს თემა, იმიტომ რომ არ ვიცი, მე რა ვიცი, ვინ ვიყავი, ხო? არ ვიცი მართლა ვინ ვიყავი და შესაბამისად ამაზე არც მიფიქრია და არც ვცდილობ, რომ ესეთ რაღაცებზე დავფიქრდე. არ მჯერა რეინკარნაციის და რა ვქნა. გაოცდებიან თუ გაიგებენ, რომ გავთხოვდი, იმიტომ რომ
ჩემგან ზოგადად არ მიყვარს ინფორმაციების გასაჯაროება ყოველდღიურად, ესე ვთქვათ, ეს რუტინული სურათების დადება და ჩემი სიახლეების, ესე ვთქვათ, ყოველდღიური გაცნობა არ მიყვარს და შესაბამისად თუ გაიგებენ რომ ეხლა უცბად გავთხოვდი, ეს იქნება ნამდვილად მოულოდნელი, იმიტომ რომ წარმოდგენაც კი არ აქვს რომ ჩემ ცხოვრებაში რაღაც შეიძლება ხდებოდეს. ჯანსაღი ცხოვრების ფორმულა. მე ასე მესახება, რომ ადამიანმა უნდა იცხოვროს ნერვიულობის და ასე ვთქვათ სტრესის გარეშე, რაც ძალიან ასე ვთქვათ ნაკლებად შესაძლებელია, იმიტომ რომ ადამიანებს გვაქვს ზოგადად სანერვიულოც და ფიქრობ რომ ჯანსაღი ცხოვრების ფორმულა არ არის მხოლოდ ის რომ შენ დილით ადგე და ირბინო და ასე შემდეგ. მე მგონია რომ ნაკლებად უნდა ვინერვიულოთ ადამიანებმა, იმიტომ რომ ნერვიულობა პირველი სტრესია და პირველი დამაზიანებელი ადამიანისთვის, ესე მგონია. სარკეში ყურებისას ვხედავ ერთ გოგონას, რომელიც ცდილობს რომ ლამაზად გამოიყურებოდეს, იყოს სულ ფორმაში და თუ ცუდ ხასიათზე ვარ, ვხედავ ყველაზე საშინელ გოგონას დედამიწის ზურგზე და თუ კარგ ხასიათზე ვარ, მომწონს საკუთარი თავი და კმაყოფილი ვარ ხოლმე, როდესაც ვიყურები სარკეში. ხასიათი პირველ რიგში ყოველთვის ვებრძვი, ყოველდღიურად ვებრძვი, ყოველთვის ვალაგებ საკუთარ თავში ისეთ რაღაცებს, რაც მე ხელს მიშლის, რომ ან განვითარდე, ან ურთიერთობები უფრო მეტად ვისწავლო. ძალიან ბევრი რაღაც არის, რასაც საკუთარ თავში შევცვლიდი. ხასიათი უპირველეს ყოვლისა. ოჯახში ვიქნობ ყველაზე კომფორტულად თავს, როდესაც სახლში ვარ, ჩემს სახლში, ჩემს ოჯახის წევრებთან ერთად ყველაზე კარგი ადგილი არის ჩემთვის ოჯახი. დროის მანქანა რომ მქონდეს, სიმართლე გითხრათ, მომავალში არ ვიმოგზაურებდი, იმიტომ რომ საერთოდ ხიბლს დაკარგავდა ცხოვრება, იმიტომ რომ როდესაც წინასწარ იცი რა მოხდება და როდესაც იცი რა იქნება მომავალში, არ წავიდოდი, არ არსებობს მომავალში, არ არსებობს და ალბათ უფრო წარსულში წავიდოდი, ოღონდ ესე მე-18 საუკუნეში, მე-19 საუკუნეში ძალიან მაინტერესებს ეგ პერიოდი და მომავალში ნამდვილად არ წავიდოდი. ღამე არის ის დროის მონაკვეთი, რომელიც მე ძალიან მიყვარს. ღამე ვაკეთებ ყველაფერს, ღამე ვჭამ, ღამე ვადევნებ თვალს ყველაფერს, ღამე ვუსმენ მუსიკას, ღამე ვმღერი, ყველაფერი ღამე ხდება ჩემს ცხოვრებაში. ღამე შეიძლება ლექსებიც კი დავწერო, ანუ გააჩნია როგორ ხასიათზე ვარ ისიც. ღამე არის ყველაფერი ჩემთვის ნამდვილად. ჩემი როგორც მუსიკოსის მიზანი არის რომ განვითარდე ყოველდღიურად. მინდა რომ ჩემი სიტყვა დავტოვო მუსიკაში და ჩემი სიტყვა ვთქვა და აუცილებლად გავაკეთებ ამას მომავალში, რომ ჩემი სათქმელი უთხრა მუსიკის მოყვარულ ადამიანებს და საერთოდ მუსიკოსებს. ვაფასებ ერთგულებას ადამიანში პირველის, რა კრიტერიუმიც მაქვს, ეს არის ერთგულება, იმიტომ რომ ადამიანი თუ ერთგული არ არის, რა თქმა უნდა გვერდში ვერ დაიყენებ, რა თქმა უნდა ვერ ენდობი და პირველი კრიტერიუმი ეს არის ერთგულება. ერთგულ ადამიანებს ვაფასებ. ჩემთვის წარმატება დაიწყო 14 წლის ასაკში, როდესაც მე გავხდი ოქროს მედლის მფლობელი ერთ-ერთ კონკურსზე. კონკურსზე რქვა ჩემი ლამაზი ქვეყანა, სადაც წარმოჩენილნი იყვნენ ძალიან ბევრი მომღერლები და როდესაც გამოაცხადეს ჩემი სახელი და გვარი და გადმომცეს ოქროს მედალი, ეს იყო პირველი ჩემი წარმატება, როდესაც მე ყველაზე ბედნიერი ვიყავი, შეიძლება ასე ითქვას. საზოგადოება მინდა დამიმახსოვროს, როგორც თუ არა ჩვეულებრივი ხარ, რა თქმა უნდა მაშინ გიმახსოვრობენ, ხო? როდესაც ჩვეულებრივი ხარ, შესაძლებელია საერთოდ არც და გიმახსოვროს საზოგადოება. მინდა რომ უბრალოდ როგორც კარგი მომღერალი და კარგი ადამიანი ასე დამიმახსოვროს და კარგად მომიხსენიოს საზოგადოებამ წლების შემდგომ. აი ეს მინდა უბრალოდ, მეტი არაფერი.